სამთავრობო სექტორის ასთმა მხარდაჭერამ და იმ დობამ, რაც რეალურად დღეს უკვე აშკარად გამოიხატა და გაცხადა საზოგადოების წინაშე, გუშინ უკვე საღამოს მე მივხვდი, რომ ალბათ არ უნდა ამერიდებინა თავი ამ პასუხისგებლობისაგან, იმიტომ რომ მე არასამთავრობო სექტორში გავიზარდე და მათი მხარდაჭერა ჩემთვის იყო ამ გადაწყვეტილების მიღების, ასე ვთქვათ, მთავარი ინდიკატორი. საპრეზიდენტო არჩევნები აუცილებლად უნდა ჩატარდეს გამჭვირვალედ, უნდა იყოს აღიარებული და სანდო საზოგადოების მხრიდან პირველ რიგში, არა მარტო ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. აქედან გამომდინარე, მე მზადვარ, რომ ამაზე ავიღო პასუხისგებლობა, თუმცა, რა თქმა უნდა, ეს პასუხისგებლობა მხოლოდ CSKO-ს და თავმჯდომარეზე არ არის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა ჩართული მხარის პასუხისგებლობა არჩევნების კარგად ჩატარება.